ევროპიდან და სხვადასხვა ქვეყნებიდან საქართველოში ჩამოვლენ ძალიან მნიშვნელოვანი სტუმრები, რომლებიც კინოფესტივალის მონაწილეები იქნებიან ერთად მესტიაში. მათ შორის შეგვიძლია ვთქვათ, რომ კინოფესტივალს გახსნის ყველა დროის საუკეთესო ალპინისტის რაინჰოლდ მესნერის ფილმი, ასევე საქართველოში სტუმრად ჩამოვლა ძალიან ცნობილი კასკადიორი, ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი, რომელიც გახლავთ სხვა თუ არაფერი ვანდამის ინსტრუქტორი და კასკადიორი, რომელიც იქნება სპეციალური სტუმარი და ყველაფერი ეს მთლიანად მოექცევა სვანეთის, უბრალოდ კი მესტიის მოკლემეტრაჟიანი და მთის ფილმების საერთაშორისო კინოფესტივალის ფარგლებში. ამ ფესტივალის შესახებ, გეგმების შესახებ და უკვე მთავარი პრიზი, მე მგონი, ჩვენ უნდა გადმოგვეცეს ნიკოლოზი, ისე შემოიტანა ჩვენმა სტუმარმა ეს პრიზი. ამ ყველაფრის შესახებ ვისაუბრებს ჩვენი სტუმარი, ქალბატონი ხათუნა ხუნდაძე, რომელიც არის ამ ფესტივალის დამფუძნებელი. შარშან იყო პირველი შემთხვევა, რასაც ფესტივალი დაიწყო. შარშანაც იყო ჩვენთან. კი ბატონო, მიხეილ გომიაშვილთან ერთადაც, რომელმაც მოიპოვა გამარჯვება ამ ფესტივალზე და წელს უკვე წლევანდელი გეგმებით გვერდდებით თქვენ სტუდიაში. გამარჯობა. მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ. თქვენ ხართ ყოველთვის პირველები, რომელიც ჩვენ ფესტივალს აშუქებს, ჩვენ ფესტივალს უფრო სწორად, იმიტომ რომ ეს ფესტივალი არის ყველასი, თავის თემატიკიდან გამომდინარე, თავის რეპერტუარიდან გამომდინარე და რაიცი, წელს გველი ძალიან უცნაური ამბები, უცნაური სტუმრებით. ბატონო, უცნაური. მოდი ჯიურით დავიწყებ, რაც ყველაზე მთავარია. ჯიური ყავს ძალიან საინტერესო. თავმჯდომარე გახლავთ, ბარბარა გასერი გახლავთ, Golden Globe-ის ჟიურის წევრი. შემდეგი გახლავთ, აი გამოჩნდა იმაზე სტანისლავ სემერჯიევი, რომელიც გახლავთ ევროპის კინოსასწავლებლების გაერთიანების პრეზიდენტი, პარალელურად არის მონქმედი პროდიუსერი და ასევე არის ბულგარეთის კინოსკოლის რექტორი. აი ბარბარაც გამოჩნდა თავის CV-ით. ვიქტორია იაკუბოვა გახლავთ, ყაზახეთში დაბადებული, ისრაელში გაზრდილი ებრაული წარმოშობის რეჟისორი, რომელიც მოღვაწეობს პარიზში. ერვე შნაიდი გახლავთ, არაჩვეულებრივი და ძალიან ცნობილი კინოედიტორი, მისი დამონტაჟებული გახლავთ ამელი, ცნობილი ფილმი, რომელიც განსაკუთრებულია თავისი ედიტინგით და მონტაჟით, და არის ორჯერ ცეზარის მფლობელი, ნუ საოცარი პროფესიონალი, და საქართველოდან ყავს ლილი ხურითი, ჩვენი საყვარელი კინომსახიობი. ლილი ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო იმით, რომ არის ქართულენოვანი ოსი მსახიობი, დევნილი სოხუმის თეატრიდან. ანუ აქ ისეთი ამბავია, რომ უკვე არ ვიცი რა ნაციონალობა ვთქვა, რა დევნილობა ვთქვა და ყველასათვის საყვარელი როგორც ადამიანი და როგორც მსახიობი. ყველა ზემოთ ჩამოთვლილი გააკეთებს ვორკშოპს და იქნება ძალიან საინტერესო თემები. ერვე შნაიც ექნება ედიტინგზე საოცარი ლექცია და თეატრალური და ნამდვილი პროფესიონალები, რომლებიც დაესწრებიან ამ ყველაფერს. და თუ საუბრობთ ვორკშოპზე და მასტერკლასზე, ასე შეიძლება არ ვახსენოთ ის უნიშნულოვანეს კასკადიორი, რომელიც საუბრობდნენ, რომელიც ჟაინდერბერგ კონგუნჯიევი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ჰოლივუდის განუყრელი ნაწილი პრინციპში და მის ბიოგრაფიას თუ გადავხედავთ ინტერნეტში, ესე ითარგმნება, რომ ცირკიდან ჰოლივუდამდე როგორი გზა გაიარა მან და აი დიდ ზუსტად აი ამ გზას მოგვიყვება. მიახტა ეს მოგცემთ ოპტიმისტურ ნოტას შეიტანს, რომ ყველაფერი არის შესაძლებელი. დაიბადა პატარა სოფელში, იყო ძალიან ენერგიული და აი ასე ყველაფერი თავისით აშენა და დღეს არის ყველაზე მაღალანაზღაურებადი ორჯერ კასკადიორების ოსკარის მფლობელი და ის ჩამოდის ერთ-ერთ ტელემისოთან, რომელიც არის ვიდეო ბლოგერი და ბლოგერი, რომელიც აშუქებს ზუსტად აი ასეთ თემებს და გააშუქებს მესტიის ფესტივალს. ეს იქნება ძალიან დიდი სანახაობა, იმიტომ რომ საქართველოს თბილისიდან აყვავს ჩვენი კასკადიორები ხრიდოლის ჯგუფიც და იქნება ძალიან დიდი ერთობლივი ვორკშოპი. ასევე მე მინდა რომ დავახვედ, რომ იქაური მეკლდეურები, იმიტომ რომ საოცარი მეკლდეურები ყავს სვანეთს, განსაკუთრებით არიან ქალები, რაღაცა ულამაზესები და ძალიან საინტერესოები და ქალებზე ყოველთვის არის მოთხოვნა და რა ვიცი, შეიძლება ეს გახდეს მათი მომავალი პროფესიაც. ასე რომ მე ვთვლი, რომ ძალიან სწორი შერჩევა იყო აი ამ სტუმრის. ასევე გვექნება ისეთი პატარა ამბებიც, არის ესეთი სინერამა, საბავშვო ფესტივალი და საბავშვო კინოსკოლა ქართველების, რომელიც ხელმძღვანელი გახლავთ ზვიადოლიძე და ბატონი ზვიადის ხელშეწყობით საბავშვო კინოები, ამაზე ესე ბავშვების მიერ გადაღებული კინოები, რომელსაც დაესწრებიან მესტიის და სვანეთის ბავშვები, სპეციალურად ჩამოვიყვან სხვადასხვა სოფლებიდან და ეს იქნება მათთვის მაგალითი იმისი, რომ როგორ შეიძლება კინოს გადაღება, რომ ბავშვმა შეიძლება გადაიღოს ფილმი, ტელეფონითაც შეიძლება გაკეთდეს და რა ვიცი, შეიძლება მომავალ ფესტივალზე უკვე იქაური ბავშვების ფილმებიც კი ავიღოთ საფესტივალოდ. მე მგონი ძალიან მრავალფეროვანი პროგრამა გვექნება და ყველაზე მთავარი ამბავი რაც არის და რაც ფესტივალის რანგს ძალიან მაღლა წევს, ეს არის რომ გაიხსნება ყველა დროის საუკეთესო
ალპინისტის რაინჰოლდ მესნერის ფილმით, რომელიც ასევე საკონკურსო მიიღებს მონაწილეობას. გელით ასევე ძალიან უცნაური ვიზუალური სიურპრიზი, იმიტომ რომ წელს არის მიხელ ხერგიანის 90 წლის იუბილე და მეს მინდოდა განსაკუთრებით ამეღნიშნა, იმიტომ რომ ჩვენი ფესტივალის მთის თემატიკის ნაწილი ატარებს მის სახელს და აი ამ სახელისადმი რაღაც გარკვეული სიურპრიზები მაქვს, რომელიც ჯერ არ მინდა რომ გავამხილო და იქ გაემხილება. ასევე მინდა ერთი ძალიან ლამაზი დეტალი ვთქვა კიდევ. ტურიზმის ეროვნული სააგენტოს ხელშეწყობით ჩამოყვავს ხუთი ცნობილი ჟურნალისტი, ესენი გახლავთ ინდოეთიდან, კორეიდან, ეგვიპტიდან, თურქეთი, საფრანგეთი, რომლებიც დაწერენ ჩვენს ფესტივალზე და გააშუქებენ არამარტო ფესტივალს, არამედ რეგიონს და ესეც ძალიან უკვე სხვა რანგში, სხვა დონეზე აიყვანს ჩვენ ფესტივალის შესახებ ინფორმაციას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდიდან როდემდეა? ხო, აი ეს დამავიწყეთ. 17 აგვისტო, 21 აგვისტო. 17-ში არის გახსნა რაინჰოლდ მესნერის ფილმით და 21-ში გვექნება დაჯილდოვება. მე ძალიან გამახარებ თუ თქვენ ამობრძანდებით, იმიტომ რომ შარშან მხოლოდ ტელეჩართვებით შემოვიფარგლეთ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, იმიტომ რომ ძალიან ლამაზად გაკეთდა ეს ყველაფერი. წელს თუ მეწვევით და იქნებით ჩემი სტუმრები, ძალიან გამახარებ. აი სხვათაშორის ახლა ჩვენ თქვენი საიტი გვაქვს გახსნილი, რომელიც ინტერნეტში იგუგლება და შეგიძლიათ გადახედოთ და ამ საიტზე ჩანს შარშანდელი ფესტივალის ამსახველი ფოტომასალა. ჩვენ აქედანაც გვქონდა ჩართვა, როგორც თქვენ ახსენეთ. ძალიან საინტერესო ჩაიარა, დაინტერესება იყო ნამდვილად დიდი. როგორ იქნება ვთქვათ გაფართოვების და მასშტაბების გაზრდის კუთხით ეს ფესტივალი წელს, წინაიდან მეორეა და თვითონ რეგიონისთვის, აი რა შეცვალა ამ ფესტივალის არსებობა? ჯერ დავიწყოთ იმით, რომ რეგიონში პირველად გაეფინა წითელი ხალიჩა. ეს უკვე რაღაცას ნიშნავს. ეხლა უკვე კიდე გავაკეთებ ამ ყველაფერს და რეგიონისთვის არის ჯერ ესეთი კონტაქტები. ეს უმთავრესია, რომ ფესტივალზე უნდა იყოს კონტაქტი და ფესტივალის მთავარი დანიშნულება გარდა კალგი ფილმებისა, რა თქმა უნდა, არის ის, რომ იყოს ზეიმი და ჩვენ ეს შარშან მიუხედავად პანდემიისა და ამ ჩაკეტილი სიტუაციისა შევძელით, რომ მაინც ჩავიტანეთ რაღაც დიდი ემოცია სვანეთში და წელს გაცილებით მეტი ემოცია ჩავა, გაცილებით მეტი სტუმარი ჩავა და მე მგონი გვექნება განსაკუთრებული კინოფესტივალი. პრიზი ვკითხოთ ნიკოლოზ, მე მახსოვს შარშან თქვენ მქონდათ ეს მოტანილი ბატონ მიხეილ გომიაშვილთან ერთად და თუ აწდები სვანეთში მოპოვებული ყველაფერი სვანურია. მე მახსოვს ფრაზა სვანური და არაფერი სვანურის გარდა. ეს გახავთ სვანური უთხმელი, ეს გახავთ. ეს ერთი ცალი დარჩა შარშანდელი ფესტივალიდან, ვერ წაიღო რეჟისორმა ბანგლადეშელმა და მას უნდა ჩამოსვა და მთხოვარო, ეგეთ მომავალწელს ჩამოვიდო და არ გამომიგზავნო თუ და ეს ერთი შემჩა 2022 წლის ეხლა მზადდება, პრიალდება. და შიგნით არის ჩამონტაჟებული, შიგნით არის სვანური ბროლი, გრან-პრიში არის სვანური ოქრო, რაც სვანეთში მოიპოვება ბროლი, ოქრო და რაც მთავარია ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პრიზი არის მიხეილ ხერგიანის ბოლო თოკის ნაწილი გვაქვს ჩაყინული და ეს პრიზი გაიცემა მთის თემატიკის განხრით. ასე რომ ძალიან უცნაური და საინტერესო პრიზებია, თვითონ ამ პრიზების ამბავიც თავისთავად რაღაც პატარა ნაწილი სვანეთის მიაქვს ყველას, ვინც წავა, ვინც წავა. მოგონებებთან ერთად წაღებაზე გამახსენდა, ჩვენ გვექნება ასეთი ვორკშოპი და ეხა ჩემი სვანები, გეგი, რამაზი, მარი, ყველანი ამას ორგანიზებას უკეთებენ, რომ გავაკეთოთ ვორკშოპი სვანურ მარილზე. და ანუ სვანური მარილი, ჯიმ შვანტე კი არა, ჯიმ შვანხან, ანუ მარილი სვანეთს კი არა, მარილი სვანეთიდან. და იქ ყველა, ვინც ჩაებმება ამ ვორკშოპში, შეგვასწავლიან როგორ კეთდება სვანური მარილი და ყველა შევძლებთ ჩვენი წილი სვანური მარილი და სვანეთის არომატი წამოვიღოთ სახლებში. ისე ქენით, რომ ცოტა ოქრო, მთის ბროლი და მარილი დარჩეს იმ სვანეთის ყველაფერი. თემა ფესტივალმა ყველა ჩვენ ისეთი მდიდარი ქვეყანა გვაქვს, ყველაფერი დარჩება და ეს პატარა ბროლი და ნახევარი უნცია ოქრო არაფერს დააკლებს სვანეთის. ვის ექნება იმის იღბალი, რომ წაიღოს სვანეთიდან, მაგრამ მინდა კითხოთ აუცილებლად პროგრამაზე. შარშანდელი პროგრამა, რომ გადავხედე, იყოს საკმაოდ მრავალფეროვანი და ძალიან ბევრი ფილმი იყო წარმოდგენილი. წელს რა ქვეყნები აქტიურობენ, საიდან შემოვიდა ფილმები, ვის აქვს ხო მეტი შანსები თუ როგორ ასევე რო იყვი, მაგრამ 21 ქვეყნის ფილმები გვაქვს უკვე შერჩეული, 27 ფილმია სულ. იმაში ჩემთვის მნიშვნელოვანია ქართული ფილმებიც შემოდის, მაგრამ შევარჩიეთ 2-3 ქართული ფილმი, რომელიც მე ვთვლი არის არაჩვეულებრივი და ამითიც მიხარია, რომ ესეც ძალიან מחარებს, რომ ქართული მხარე ძალიან ლამაზად წარდგება ჟიურის წინაშე და გვაქვს ასევე უკრაინული კინოპროგრამაც, 4 ფილმი. მე მინდოდა უკრაინული კინო ყოფილიყო მხიარული და იუმორისტული, არ მინდოდა რომ სევდა გამეტარებინა და შეძლებისა გვარად როგორ შევარჩიეთ შედარებით ისეთი მხიარული ფილმები, ისინიც იქნება წარმოდგენილი.
ორი წამი თუ მაქვს, ძალიან დიდი მადლობა მინდა კულტურის სამინისტროს და ეროვნულ კინოცენტრს, ასევე მუნიციპალიტეტს, ასევე არიან კიდევ პატარ-პატარა სპონსორები და დიდ-დიდებიც, რომელსაც ვერ ვასახელებთ გარკვეული მიზეზების გამო, მაგრამ იქაც ყველაფერი სვანური გვაქვს და ღვინოც კი სვანური გვექნება ბატონო ფესტივალზე, ასე რომ მარილით, ღვინოც, ოქროც, ყველაფერი. ყველაფერი ორ წამში უკვე უნდა დავსვათ თავარი შეკითხვა, სვანი ხალხისთვის როგორია ეს ფესტივალი? ანუ ფესტივალს ძირითადად ვინ ესწრება? ეს არის თბილისიდან წასული დამაყურებელი და ასევე სტუმრები თუ ადგილობრივებსაც აინტერესებს? ადგილობრივებსაც ეს ძალიან საინტერესოა. აი ჩვენ ერთი ფოტოა ჩვენეთ და ჩანს კიდევაც, რომ ზის სვანური ქუდი, კი ამას ახლავა ჩვენ. სვანური ქუდის ფონზე და რომ მეკითხებიან რა არის, აი ეს არის მესტიის ფესტივალი ბატონო, რა რომ სვანური ქუდის ფონზე მიდის კინო დაჯილდოვება. ესე იგი ადგილობრივებისთვისაც საინტერესო გაიცნოს. რა თქმა უნდა, ყველა ფილმი არის ქართული თარგმანით, ასე რომ ეს პრობლემა არ იქნება. მე ვთვლი, რომ ეს პატივისცემა შენი ენი, შენი კუთხის და აუცილებლად ყველას ექნება ქართული სუბტიტრი, ასე რომ მაყურებლისთვის იქნება აბსოლუტურად ყველასთვის იქნება გასაგები და მისაწვდომი და რაც შეეხება სტუმრებს, კი ნახეთ, რომ არიან ძალიან საინტერესო სტუმრები და რაც თავარია, ყველას უკვე უყვარს საქართველო, ერთი სული აქვს როდის ჩამოვლენ. და საქართველოს უცნაური რამ უნდა ვთქვა. ერვე შნაიდი და ვიქტორია იაკუბოვა ითამაშებენ ბატონი მერაბ კოკოჩაშვილის ფილმში ასევე ძალიან მნიშვნელოვან როლებს, იმიტომ რომ ერთომონდოში მითხავს ვეძებდით რა გვექნა და უცებ წამოვიდა ეს იდეა, რომ აი ამ ორ ადამიანს უნდა ეთამაშა ეგ როლები და თვითონაც არიან ძალიან გახარებულები მიუხედავად ასეთი დიდი კინოკარიერისა. ერვე შნაიდი დღეს არის ყველაზე ცნობილი ედიტორი, მას ფილმში არ უთამაშია. ეს არის პირველი, როგორც ჩვენ ნერვიულობთ პირველი როლის დროს, მე მგონი უფრო მეტად ნერვიულობს ის ამ ყველაფრის გამო, მაგრამ ეს არის მისთვის თავგადასავალი და რა თქმა უნდა თავგადასავლების გარეშე ფესტივალი და ახალი ქვეყნის აღმოჩენა არ ხდება და ამ თავგადასავალს თავაზობ. გისურვებთ, რომ აი 17 აგვისტოდან ეს თავგადასავალი იყოს ისეთივე კარგი და წარმატებული, როგორც მოლოდინიც ახლა გააქვთ და როგორც იყო შარშანი. ასე რომ აგვისტოში სვანეთში დიდი ამბებია კინოს მიმართულებით, ამ ყოველთვის შესახებ საუბრობ და ჩვენი სტუმარი ხათუნა ხუნდაძე, რომელიც გახლავთ მესტიის მოკლემეტრაჟიანი და მთის ფილმების საერთაშორისო კინოფესტივალის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი. წარმატებები ფესტივალს. დიდი მადლობა. დახვამდი ის ორ შაბათ там, где мы сидим.